მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ვსტუმრობთ და საუბრობთ ცვლილებებზე საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით. მესამე მოსმენით დამტკიცებული არის ეს ცვლილებები და ეხება რიგ დარღვევებს მცხოვრების მხრიდან, ასე ვთქვათ, ეთნოსიარულების მხრიდან, გამკაცდა ადმინისტრაციული ჯარიმები, რომ გითხრათ კონკრეტულად რა იცვლება, რამდენად მნიშვნელოვანია და რა როლს შეასრულებს უსაფრთხოების მიმართულებით, რა ვიცით ქვეითების ნაწილით, რა შეიცვალა და ზოგადად მდგომარეობა როგორი გვაქვს ქვეითების მიერ წესების დარღვევის და დაშავება, გარდაცვალება, სტატისტიკა როგორია? მოგეხსენებათ, ამ კანონპროექტით რამდენიმე საბართა დარღვევის მუხლი იცვლება, თუმცა ვინაიდან ვიწყებთ ქვეითებზე, მაშინ ქვეითებზე ვისაუბროთ, ანუ ფეხით-მოსიარულეებზე. გეტყვით, რომ 2024 წელს 101 ფეხით-მოსიარულე გარდაიცვალა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების შედეგად, ხოლო 2025 წლის პირველ კვარტალში, ანუ 3 თვის განმავლობაში 50 ფაქტიურად გამოდის, რომ წელს 3 თვის განმავლობაში ყოველი მეორე ფეხით-მოსიარულე იყო გარდაცვლილი, შესაბამისად არის ძალიან გაზრდილი სტატისტიკა ამ მიმართულებით. ჩვენ წლებია ვაკვირდებით ფეხით-მოსიარულეთა პრობლემებს და ვხედავთ, რომ წლიდან წლამდე იმატებს პრობლემები და ეს პრობლემები არის გამოწვეული სხვადასხვა ფაქტორებით. კერძოდ, ერთი ის, რომ აღსრულების კომპონენტი იყო ძალიან სუსტი ამ მიმართულებით. 2019 წელს იყო ყველაზე მაღალი აღსრულება, მაშინ დაახლოებით 33,000-მდე ფეხით-მოსიარულე დაჯარიმდა საქართველოს მასშტაბით საპატრიო პოლიციის მიერ, ხოლო წლების განმავლობაში ამან დაიწყო კლება და უკვე 2024 წლის 1 წლის მონაცემების შეჯამებით 2300-მდე ჩამოვიდა, წარმოვიდგინეთ 33,000-დან 2300-მდე ჩამოვიდა, ხოლო პირველი კვარტლის მონაცემებით, რომელიც 2025 წელს ეხება, მხოლოდ 58 ადამიანია დაჯარიმებული, როცა 3 თვეში ზუსტად დავკარგეთ 50 ადამიანი. ანუ რამდენი ჯარიმაც არის ფაქტურად, იმდენი ადამიანი დავკარგეთ. აქედან გამომდინარე, აუცილებელი გახდა, რომ კანონმდებლობის მიმართულებება გადახედილიყო და გამკაცრებულიყო სანქციები ფეხით-მოსიარულეთა მიმართულებით, თუმცა ამასთან მიმართებით მე მაქვს ჩემი მოსაზრება ის, რომ მაინც და მაინც სანქციების ასეთი კატეგორიულად გაზრდა უცებ, რომ გახუთმაგება მაინც და მაინც არ იყო მიზანშეწონილი, ვინაიდან მარტო სანქციების გამკაცრებით ჩვენ ვერ მოვახერხებთ ფეხით-მოსიარულეთა სიცოცხლის გადარჩენას, არამედ აქ არის მთელი რიგი მიმართულებები, რაც გამოიხატება იმაში, რომ უნდა მოხდეს ურბანული სიჩქარეების დაბალანსება. ჩვენ ვიცით, რომ ურბანულ არეალებში გვაქვს 60 კილომეტრი, მერე ტოლერანტობა +15 და ძალიან მაღალია ურბანულში სიჩქარის ლიმიტები, რაც პირდაპირ პროპორციულად ზრდის ფეხით-მოსიარულეთა გარდაცვალებას. შესაბამისად, სიჩქარის მენეჯმენტის გაუმჯობესება უნდა მოყვეს. ჩვენ ვიცით, რომ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა გადაიდგას ნაბიჯები ქულათა სისტემის მიმართულებით, ანუ ვიდეო ჯარიმები სიჩქარეზე უნდა მიებას ქულებს და მძღოლებს უნდა აკდებოდეს ქულები. გეტყვით, რომ წინა წელს 2024-ში 1,5 მილიონზე მეტი ჯარიმა დაიწერა 50 ლარიანი სახელმწიფოს მხრიდან და არც მძღოლი არ არსებობს, ვისაც ერთ მძღოლს მაინც ჩამოაკლდა ქულები. ანუ არიან ადამიანების კატეგორია მძღოლების, რომლებიც დაუსრულებლად იხდიან ჯარიმებს, მაგრამ მაინც არ ამოძრაობენ და ეს ყველაფერი, რაზეც ვისაუბრე, იგივე აღსრულების მექანიზმების შესუსტება, ის რომ ურბანული ლიმიტები, ტოლერანტობა დიდი გვაქვს და ასე შემდგომ, პირდაპირ პროპორციულად ზრდის ფეხით-მოსიარულეთა სიკვდილიანობას. აქედან გამომდინარე, თუ გავზარდეთ ეს ჯარიმები და უკვე მიღებულია კანონი და ეს 50 ლარიდან იწყება ქალაქის პირობებში გახუთმაგდა და განმეორების შემთხვევაში 100 ლარი გახდება, ხოლო მაგისტრალებზე, სადაც ისედაც ინტენსიური და ჩქარი მოძრაობა ფაქტიურად 110 კმ/სთ არის დაშვებული, აქ ჯარიმა იქნება 100 ლარი და განმეორების შემთხვევაში 200 ლარი. თუ ჯარიმებს ვდით, შესაბამისად აღსრულებას უნდა გაიზარდოს. უბრალოდ ფეხით-მოსიარულეების და სიჩქარის გადაჭარბებაზე ჯარიმა ჩემი აზრით ერთ-ერთი არ უნდა იყოს, ანუ 50 ლარი დავაჯარიმოთ მძღოლი, რომელიც სიჩქარეს აჭარბებს და ფაქტიურად ფეხით-მოსიარულეებს უქმნის საფრთხეს, დაუწეროთ 50 ლარიანი ჯარიმა და ფეხით-მოსიარულეს 50 ლარიანი ჯარიმა დაუწეროთ. ანუ რაღაცა დისბალანსი ხო არ არის თქო დარღვეული, ანუ ამაზე ვლაპარაკობ და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ფეხით-მოსიარულეების მხრიდანაც რო შევხედოთ, ანუ ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში და ბევრ ადგილზე არ არის ფიზიკურად გადასასვლელები მოწესრიგებული. თავისთავად, როცა კანონს ვიღებთ, ამას შესაბამისად ძალიან ბევრი ნაბიჯები უნდა მოყვებოდეს უკან. არის ადგილები, სადაც ფიზიკურად ფეხით-მოსიარულეები ვერ სარგებლობენ ვერც მიწისქვეშა, ვერც მიწისზე და ვერც ზებრა გადასასვლელები, ზოგან საერთოდ შეიძლება კილომეტრების მანძილზე არ იყოს გადასასვლელი, ასეთ შემთხვევაში რას ვეუბნებით ფეხით-მოსიარულეებს, ხომ? და აქედან გამომდინარე, თუ ვზდით ჯარიმებს და აღსრულება იზრდება, მაშინ
კეთილი უნდა ინებოს მუნიციპალიტეტებმა, რომ შეუხნან ფეხით მოსიარულეებს ისეთი კომფორტული და უსაფრთხო გადასასვლელები, რომლებიც მათ სიცოცხლეს გადაარჩენს და ესე რომ ვთქვათ, შეამცირებს სიკვდილიანობას. ამასთანავე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის ამ კანონის აღსრულებასთან ერთად მნიშვნელოვანი კომპონენტი არის საინფორმაციო კამპანია, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ზუსტი და სწორი ინფორმაცია თუ როგორ მოქმედებს კანონი, რამდენარიანი ჯარიმაა და ასე შემდგომ და საინფორმაციო კამპანია იმ მიმართულებით, რომ არ მარტო ფეხით მოსიარულეებს, არამედ მძღოლებსაც მოუწოდოთ, რომ ფეხით მოსიარულეებს დაუთმონ გარკვეულ ადგილებში ესე ვთქვათ, გზა და არ მოხდეს ინციდენტები. ჩვენ ვიცით, რომ არის მუნიციპალიტეტებში, მით უმეტეს თბილისში შერეული ტიპის შუქნიშნები, სადაც ერთდროულად ინთება მწვანე, როგორც ფეხით მოსიარულისთვის, ასევე მძღოლებისთვის და ხშირ შემთხვევაში მძღოლებს გონიათ, რომ მწვანე მათი არის და უკვე აღარ უთმობენ ფეხით მოსიარულეებს და სამწუხაროდ ინციდენტები ხდება. აი ეს ყველაფერი რამაც შეიძლება ფეხით მოსიარულეთა დაღუპულობა გაზარდოს, ეს კომპონენტები რაზეც ვისაუბრე, ეს არის მნიშვნელოვანი და უნდა მოხდეს ამის ერთობლიობად ჩაშვება, თუ გვინდა მართლა მივიღოთ რეზულტატი და მხოლოდ ჯარიმების გაზრდა ვფიქრობ მაინც და მაინც არ მოგცემს, თუ მნიშვნელოვანი აღსრულება არ მოყვა ამას, გარკვეული ინფრასტრუქტურული ჩარევები არ მოყვა და ის ღონისძიებები, რაზეც წეღან ვისაუბრე. მე მახსოვს წლების უკან იყო პრაქტიკა და ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობს მსგავსი პრაქტიკები, როცა ქვეით მოსიარული პატრულები არიან ისეთ ადგილებში, სადაც პრობლემები არის იდენტიფიცირებული, მაგალითად აი სადაც ყველაზე მეტი ფეხით მოსიარულია პოტენციურად დაღუპული და შეიძლება პოტენციურად დაიღუპოს მომავალში, რადგან არის შავი წერტილები, აი ესეთ ადგილებში, სადაც ინტენსიური მოძრაობა არის, შეიძლება იყოს უნივერსიტეტები, სასწავლებლები, სკოლები და ასე შემდგომ, აქ უნდა პატრულებდეს ფეხით მოსიარულე პატრული და შესაბამისად ახდენდეს ადამიანების იდენტიფიკაცია, იქ შერჩევითი პრინციპი კი არა, როცა დაარღვევს ფეხით მოსიარულე, მის დაჯარიმება უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, თუ ის არღვევს კანონს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ ადგილებში რა უნდა ქნას მოსახლეობამ, სადაც არ არის მოწყობილი ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელები, ხო, მაგ ცოტა რთული მდგომარეობა გვექნება, მაგრამ იმედია, რომ მოქალაქეთა აქტიურობის შედეგად ისიც გამოსწორდება, ვინაიდან თუ ადამიანი ხედავს, რომ მის უბანში კონკრეტულ ლოკაციაზე არ არსებობს გადასასვლელი და მოუწესრიგებელია, მათ აქტიურობაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, იმიტომ რომ უნდა მოუწოდოთ ჩვენ მერიებს, გამგებებს, რომ რაღაცნაირად შეგვიქმნან უსაფრთხო ინფრასტრუქტურა. თუ აღსრულება არ გაიზრდება, შესაბამისად ვერ შემცირდება, მე ვგულისხმობ, წარმოვიდგინეთ 2019-ში თუ 33,000 ფეხით მოსიარულე დაჯარიმდა, 2024-ში 2,300 დაჯარიმდა, ანუ 10 ჯერ დაიკლო დაჯარიმების მაჩვენებელმა აღსრულებამ და წელს სამ თვეში 58 ფეხით მოსიარულე დაჯარიმდა. წარმოვიდგინეთ, როცა ამდენ 1000 ადამიანზე ვლაპარაკობდით წინა წლებში და პირიქით მობილობა ბოლო წლებში უფრო გაიზარდა ფეხით სიარული, ეს გადაადგილება, იმიტომ რომ ზოგიერთი მუნიციპალიტეტები უკვე იწყებენ მობილობის განვითარებას, იგივე მოუწოდებენ ფეხით სიარულის განვითარებას, იგივე ბილიკების შექმნას და ასე შემდგომ, უფრო მეტად არის გაზრდილი. აქედან გამომდინარე, უფრო მეტი საჭიროებები აქვს ფეხით მოსიარულეს ამ ინფრასტრუქტურის კუთხით და თუ არ იქნებიან ქვეითად მოსიარული პატრულები, რომლებიც გააკონტროლებენ სიტუაციას, ძალიან გაუჭირდებათ აღსრულების მიმართულებით და პატრული, რომელიც ავტომობილში ზის და უნდა გააჩეროს ფეხით მოსიარულე, გადმოვიდეს და მთელ რიგ დროის ხარჯვასთან არის დაკავშირებული, ვფიქრობ ეს უფრო შეამცირებს ესე რომ ვთქვათ დაჯარიმების მაჩვენებელს, თუ რა თქმა უნდა არ იქნებიან ფეხით მოსიარული პატრულები, რომლებიც კონკრეტულად იქნებიან ფეხით მოსიარულეთა პრობლემებზე მიმაგრებულები. ჯარიმდებოდა, აჩერებდა პატრული ჩვეულებრივად და აჯარიმებდა, თუმცა როგორც ვთქვით, დაკლებული იყო ეს მაჩვენებელი, როცა პატრული ხედავს, რომ სხვა უფრო ისეთი დარღვევა ხდება მძიმე, შემთხვევაში არ აქცევდა ამას ყურადღებას, ეტყობა და არ ჯარიმდებოდა ფეხით მოსიარულე, რამაც გაზარდა ფეხით მოსიარულეთა მხრიდანაც ეს კონკრეტული დარღვევები. თუმცა ამავდროულად მე არ მინდა ისე გამომივიდეს, რომ მარტო ფეხით მოსიარულეთა დარღვევების გამო ხდებოდა ამ ადამიანების დაშავება და გარდაცვალება. აქ პირდაპირ პროპორციულად იზრდებოდა სიჩქარის გადაჭარბებით მოსიარულე მძღოლების მხრიდან მათი, ესე რომ ვთქვათ, საგზაო შემთხვევების გაზრდის რისკი. ანუ აქ ბრალეულობა როგორც ფეხით მოსიარულეზე იყო, ასევე იყო იმ მძღოლებზე, რომლებმაც დაარღვიეს საგზაო მოძრაობის კანონი, წესები და შესაბამისად სიჩქარის გადაჭარბებით ან არასწორი მანევრების შედეგად მოახდინეს შეჯახება ქვეითთან.
მოგეხსენებათ წლების განმავლობაში ხშირად სოციალურ ქსელებშიც და ისედაც ტელევიზიებშიც გვესმის, რომ ღამის საათებში მით უმეტეს ხშირ შემთხვევაში ხდება ხმამაღლა მოსიარულე ავტომობილებით გადაადგილება, რაც დისკომფორტს უქმნის რეალურად მოქალაქეებს. ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როცა თვითონ გაეროს რეკომენდაციებში დაიწერა ის, რომ ასეთი ხმაურიანი მაყუჩებით გადაადგილება არის ხმაური დაბინძურება, რაც ადამიანის ნერვულ სისტემაზე მოქმედებს, მით უმეტეს თუ ძილის პროცესში იმყოფება ადამიანი. შესაბამისად ეს დისკომფორტი რომ მოეხსნას მოსახლეობას, მოხდება მსგავსი ხელოვნური ჩარევების აკრძალვა. უნდა იყოს ავტომობილი აუცილებლად სტანდარტულად ქარხნული მაყუჩით და არა გადაკეთებული მაყუჩით, რომ არ მოახდინოს მაღალ ხმაზე სიარული. ამასთანავე აქვე დაემატა ჯარიმა 2000 ლარიანი იმას, რომ არ უნდა მოხდეს ციმციმა შუქების გამოყენება, როდესაც ადამიანები ხშირად ავტობანებზე ძირითადად სარგებლობენ არალეგალურად ციმციმა შუქებით და როცა ზოლში მოდიან, ანუ ადამიანს მძღოლს გონია, რომ საპატრო პოლიციის მანქანა ან არ ვიცი რაღაც პოლიციის მანქანა და მისთვის ზიზათმობა და ან რაღაც რეგულაციების არ დამორჩილება ხდებოდა. აქაც 2000 ლარიანი ჯარიმა გვექნება, ხოლო ყველაზე ისეთი პრობლემური რაც რეალურად ქალაქებში დგას, ეს არის მოცურება და დრიფტი ქალაქის ტერიტორიაზე. ხშირ შემთხვევაში მოცურება, რა თქმა უნდა, საფრთხეს უქმნის როგორც ავტომობილებს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უქმნის მოქალაქეებს, ანუ ფეხით მოსიარულეებს. ასეთი დრიფტისთვის და მოცურებისთვის და მსგავსი ქმედებებისთვის არსებობს სპეციალური დახურული მოედნები, სპორტული მოედნები, სადაც შესაბამისი ინსტრუქტორები არსებობენ, შეუძლიათ მიმართონ ამ ადამიანებმა და ულიმიტოდ გამოსადონ თავიანთ საკუთარი ავტომობილი და თუ რამე ადრენალინა აწვება ამ ხალხს, იქ დახარჯოს ეს ადრენალინი და არა ქუჩებში, სადაც ადამიანები გადაადგილდებიან ფეხით და მანქანები და მით უმეტეს ძალიან ბევრი ბავშვი გადაადგილდება მით უმეტეს დღის საათებში. აქედან გამომდინარე გამკაცდა კანონი და 300 ლარამდე ხდება ჯარიმა ეს მოცურების ესე რომ ვთქვათ საწინააღმდეგო, თუმცა ფიქრობ ესეც არ არის საკმარისი და ალბათ ქულებიც უფრო მეტი უნდა იყოს, რომ 2-3 შემთხვევაში მოცურების შემთხვევაში უნდა ჩამოერთვას მძღოლს მართვის უფლება, რომ ვეღარ შეძლოს გადაადგილება, რადგან უსაფრთხოების სტანდარტები მაქსიმალურად არის ამ დროს დარღვეული. აქედან გამომდინარე თუ არსებობენ ასეთი ადამიანები, ვისაც მაინც და მაინც მოცურება და დრიფტი ხიბლავს, მინდა ვთხოვო, რომ გადაბრძანდნენ ამ დაცულ ტერიტორიებზე, სადაც იქ უსაფრთხოების ინსტრუქტორების დახვდებიან, მოამზადებენ კიდევაც და ეს უსაფრთხოების სტანდარტებია, როცა მანქანის ამოbrunების თუ არ ვიცი, ცეცხლის გაჩენის შემთხვევაშიც მინიმალურამდეა რისკები დაყვანილი. ნებისმიერ სატრანსპორტო საშუალებაზე არის ეს ყველაზე არის ხო, ანუ ნებისმიერ სატრანსპორტო საშუალებაზე არის, თუმცა მოტოციკლეტებზე იყო საუბარი, რომ სპეციალური მოწყობილობები არის საჭირო, რომელიც ამ დეციბელებს გაზომავს, ანუ ჰაერში ხმაურის დაბინძურებას და როგორც მაქვს ინფორმაცია, ამაზე იგეგმებოდა შეძენა ამ ხმაურის დეტექტორების და რომ მოხდეს ამათი შემოწმებას, რომ მაქსიმალურად ამოვიღოთ ჰაერის, ანუ ხმაურით დაბინძურება რეალურად როგორც ჰაერის დაბინძურება არის ქალაქში პრობლემა, იგივე ხმაურის დაბინძურებაც პრობლემა რჩება, რომელიც ამ ადამიანების ჯანმრთელობას აზიანებს. ერთი ნერვულ სისტემას, ხოლო მეორე თვითონ ამ სასუნთქ გზებს და ასე შემდეგ. ეს რეგულაცია ავტომობილებთან ერთად მოტოციკლელებსაც შეეხება. ყველას უნდა შეეხოს, კი, ყველას უნდა შეეხოს. ხო, ნებისმიერ სატრანსპორტო საშუალებას, რომელიც მოცურებას და განახორციელებს და ეს იქნება კანონდარღვევა, ყველა სატრანსპორტო საშუალებას შეეხება და შესაბამისი ქულა ჩამოაგდება და რა თქმა უნდა ის 300 ლარიანი ჯარიმაც დაეწერება. თუ არ ვსები 20 ქულამდე იყო საუბარი, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი უნდა იყოს ქულების დაკლება, იმიტომ რომ ეხლა ორჯერ ან სამჯერ თუ გააკეთებს ეს ადამიანი მსგავს ფაქტზე შემჩნეული იქნება საპატრულო პოლიციის მიერ, ვფიქრობ, რომ აღარ უნდა მივცეთ გადაადგილების საშუალება ქალაქში. ახსნებაზე მინდა ვკითხოთ ძირითადად დაკავშირებით, ამ შემთხვევაში როგორ მოხდება ახსნება, საკმარისია კამერების რაოდენობა იმისთვის, რომ გამოვლენა მოხდეს დაახლოებით. თუ კამერებით მოხდება ახსნება, არის ქალაქში საკმარისი რაოდენობა კამერების, რომ საავტომობილის ნომერი დააფიქსიროს, თუმცა სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ ხშირ შემთხვევაში მსგავსი რაღაცები ხდება კამერებისგან მიმალულად, ანუ იციან ამ ადამიანებს სად არ მუშაობს კამერები, სად არ აყენია და აქ ახდენენ და ამ დროს ალბათ დიდი ლომისწვილი ზუსტად საპატრულო პოლიციაზე იქნება დამოკიდებული, რომ ესეთი ფაქტები აღკვეთონ და მაქსიმალურად შეაჩერონ მსგავსი ფაქტების გამოვლინება.
რამდენი იქნება და დრიფტის შემთხვევაში რამდენი? ხო, დრიფტის შემთხვევაში არის 300 ლარიანი ჯარიმა, ხოლო გადაკეთების შემთხვევაში თუ ეს ფაქტი რა თქმა უნდა დადასტურდება, ამ შემთხვევაში იქნება 200 ლარი ამ კონკრეტული ავტომობილის ფლობელისთვის. მადლობა თქვენს.